ხოლო ერთიანი ეროვნული გამოცდები იწყება პირველი გამოცდა აბიტურიენტებმა ქართულ ენასა და ლიტერატურაში უნდა ჩააბარონ. გამოცდა 8 საათზე დაიწყება ერთიანი ეროვნული ტესტები, რომლებიც პოლიციის სამმართველოებში ინახება, ხოლო გამოცდის დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე კამერების მეთვალყურეობის ქვეშ გაიხსნება. ერთიან ეროვნულ გამოცდებზე 35000-ზე მეტი აბიტურიენტი დარეგისტრირდა. გამოცდების წინა დღეს განათლების მინისტრი მაღალ კონკურენციაზე საუბრობს. გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი კი უსაფრთხოების ზომებზე. ტესტები არის დაცული, მოგეხსენებათ, რომ მათი ადგილმდებარეობა არის ქალაქ თბილისში, მთავარი სამმართველო პოლიციის, ასევე რეგიონებში მთავარი სამმართველო და ეს ტესტები უშუალოდ გამოცდის დაწყების წინ გაიხსნება სწორედ უშუალოდ კამერის მეთვალყურეობის კამერის ადგილას. პირველად საქართველოს ისტორიაში არის ძალიან მაღალი კონკურსი საბუნების მეთვალყურეობა და საინჟინერო ფაკულტეტებს. ხოლო სამხედრო აკადემიის სამხედრო ინჟინერიის ფაკულტეტზე არის 70 ბავშვი კონკურსი ერთ ადგილზე. განათლების ექსპერტი ნინო გოგუაძე აცხადებს, რომ ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრის ხელმძღვანელად დეკანოიძის დანიშნვის შემდეგ განათლების სისტემა ერთ დიდ ჩაკეტილ სფეროდ იქცა და გამოცდების მაღალ დონეზე ჩატარებას ეჭქვეშ აყენებს. ეროვნულ გამოცდების ცენტრს მთლიანად კუდი და სოდი აკონტროლებს. ასე რომ მე, როგორც მოქალაქე, რა თქმა უნდა, ეროვნული გამოცდების შედეგების მიმართ მექნება ძალიან გონივრული ეჭვი, რომ ეს გამოცდები ვერ იქნება ჩატარებული მაღალ პროფესიულ დონეზე, მაგრამ ინფორმაციის იქიდან გამოტანა იქნება შეუძლებელი. წელს აბიტურიენტებს პირველად უწევთ 7-ის ნაცვლად 20 სასურველი ფაკულტეტის არჩევა. წელს პირველად იურიდიულ და სამედიცინო ფაკულტეტებზე მინიმალური კომპეტენციის ზღვარი 10%-ით გაიზარდა. მე ვავარებ სამედიცინოზე და დიდი იმედი მაქვს, რომ მოხვდები სახელმწიფო სამედიცინოში თბილისში. გამოცდების შედეგები ოქტომბრის ნაცვლად 25 აგვისტოს გამოცხადდება. საგამოცდო მოდელი კი, რომლის მიხედვითაც აბიტურიენტებმა 8 საათესტატო და 1 ეროვნული გამოცდა უნდა ჩააბარონ, მომავალ წელს ამოქმედდება.